საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ გემების მოძრაობის მონიტორინგისა და საინფორმაციო სისტემის ცენტრი შექმნა. იგი ოფიციალურად დღეს ამოქმედდა და მის მთავარ ფუნქციას საჭირო ინფორმაციით გემების დროული უზრუნველყოფა, მათი შემდგომი გადაადგილების დაგეგმვა და დაკვირვება, ასევე განსაკუთრებით რთულ სანავიგაციო ან მეტეოროლოგიურ სიტუაციაში 24 საათიანი მონიტორინგი წარმოადგენს. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში აცხადებენ, რომ აღნიშნული მომსახურება ხელშეუწყობს ნაოსნობის უსაფრთხოების ამაღლებას, გემების მოძრაობის ეფექტურობის გაზრდას და ასევე გარემოსდაცვას ნავთობის ავარიული დაღვრისაგან. ცენტრის მომსახურება სავალდებულო უცხოური დროშის ქვეშ მცურავი გემებისთვის კი დამატებით ფასიანი იქნება. ფასი გემის ზომის მიხედვით განისაზღვრება. გემების მოძრაობის მონიტორინგისა და საინფორმაციო სისტემა მოიმსახურება საქართველოს ტერიტორიულ წყლებში, ასევე ნავსადგურების აკვატორიაში, ნაოსნობის უსაფრთხოების ამაღლებას. მონიტორინგის ჯგუფი იმუშავეს, იქნება 24 საათიანი მორიგეობა, 4 ცვლა და მომზადებული და ტრენირებული კადრები, ოპერატორები გაუწევენ მონიტორინგს. გააუმჯობესებს საქართველოს წყლებში, ნავსადგურებში გემების მოძრაობის უსაფრთხოებას, გვექნება სრული და მომწურავი ინფორმაცია თუ რა მომწურავი საშუალებები გადაადგილდება ჩვენ წყლებში, ასევე დავეხმარებით საერთაშორისო ნაოსნობის გემებს ჩვენ ნავსადგურებში შემოსვლის დროს, რომ არ მოხდეს მათ მიერ ნაოსნობის წესების დარღვევა, რადგან ეს იქნება ფასიანი მომსახურება და ჩვენ საშუალება გვექნება შემდეგ შემოსული ფინანსური ნაკადები მიმართოთ ინფრასტრუქტურის განვითარებაში.